მონაკოში დეპუტატები ასევე განიხილავენ და კეჭს უყრიან რეზოლუციას, რომელიც უკავშირდება სერგეი მაგნიცკის და ეს იქნება პირველი რეზოლუცია, რომელსაც ეუთო საპარლამენტო ასამბლეა მიიღებს. დეპუტატები ამ რეზოლუციის თანახმად მოსთხოვენ რუსეთის ხელისუფლებას, რომ დაისაჯოს ყველა ის პირი, რომელიც არის ირიბა თუ პირდაპირ დაკავშირებული სერგეი მაგნიცკის წამებით. სიკვდილთან მონაკოში არის ჩამოსული ასევე ბილ ბროუდერი, ადამიანი, რომელსაც ყავდა დაქირავებული სერგეი მაგნიცკი და რომელიც უკვე წლებია რაც ითხოვს დამნაშავეების დასჯას. ჩვენ ვესაუბრეთ მას, როგორც მონაკოში ამ რეზოლუციასთან დაკავშირებით ასევე ის ჩამოფრინდა შეერთებული შტატებიდან და ასევე შევაფასებინეთ ის თუ რა მოხდა შეერთებულ შტატებში, რაც ეხება უკვე კანონს სერგეი მაგნიცკის.